Օրիդ գյալի զինտեն զուրը ճենի խալքի մուշաուբ զուստա դուրտիս թես կալթեպզե կանսակուտրեբի դես գայչեխա 1-ի սեպտեմբրիս մեր ղամազի արգից կերծո պիրեբի եբա მოსახლეობა. აბა იქ ურთის დღეში პირველი ხარისის 300-ი არც არის რა. იქ არის ძირითადად საშეში. ნახა, იმიტომ არის იქ მომბედური ჯგუფი გაგზავნილი და დღესაც იქ არიან, ხვალაც ალბათ მე ჩვენს გადავამოწმებ და თუ საშეში რება არის, ჩვენ დავაყენებ საკითხის დაიხურო. ეს დღემდეიანად შემოსიას ხო? აი ეს არის ურთიდან სადღაც პირველ მაისამდე. გასულ თვეს 91 ოქმი ადამიანი იქნა დაჯარიმებული სამართლებრივად. თლიანად სამეგრელოში. მარტშორის ურთის დღეზე. გაჩერდეს არაფერი არ შევები, თუმცა მე როგორც ვიცი კორომები მოდის. მოგვლის თქვენ გადმოგეცემათ ეს დეცენტრალიზებული ამ ყოლაფის. ზუსტად არის.